Vagzelevt ether, tramat imaisi muzeume bisaerta șorisot, readresc, itrutmet maist, ore damtris admimitunilis, sakartvelos muzeume bis tradițiuli, cuireuli, treba, romlis parglepsi, da cakmot sa interes, ohonis dievebit, tramat imaisi chatulit, ca imartebeda, mot ostumartan ertat, ore am teme bis, da am cuireuli parglepsi, gamartuli, ohonis dievebis, sahepisa obrab, tchuenis tomarike, eronuli muzeumis directori, vadoni David Lordki Fainzia. Dilam fidovis, madloba, pirul rekshi, muzulistvis, ertisetrui, sakartvelos, sakmot. Საერთაშორისო დღეს საკმაოდ საინტერესო ღონისძიებებით ხდება. Კონკრეტულად რა ღონისძიებები იგეგმება ამ კვირაულის ფარგლებში ბატონო დავით? დილამშვიდობის, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მუზეუმების საერთაშორისო დღე ტრადიციულად აღინიშნება უკვე მთელ მსოფლიოში. ჩვენ ვცდილობთ რომ მარტო ეს დღე არ იყოს და უმატოთ კიდე სხვადასხვა ღონისძიებები. Ну 18 მაისი გახლავთ ეს და შემიძლია გითხრათ ამ დღეს მუზეუმები ჩვენ სისტემაში შემავალი ყველა მუზეუმი იქნება თავისუფალი შესვლით, ყველა შეუძლია ეწვიოს მას და იქნება ძალიან ბევრი საგანმანათლებლო პროგრამა. Წლევანდელი წლის სლოგანი გახლავთ კოლექციები დავაკავშიროთ საზოგადოებასთან და მე ვფიქრობ, რომ აი სწორედ განათლების პროგრამები არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე რომ ეწვიეთ 18-ში ჩვენ მუზეუმებს, ეწვიეთ შვილებთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა მუზეუმების არის ის, რომ გავაცელოთ ფასეულობები და ცოდნა და მუზეუმს აქვს ძალიან დიდი საშუალებები ამისთვის და ჩემთვის პირადად საგანმანათლებლო პროგრამებს ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ასე რომ ეს არის ძირითადი და მთავარი გამოფენა ყოველ ამ კვირეულის დროს ჩვენ ერთ მთავარ გამოფენას ვირჩევთ ხოლმე. ეს გამოფენა იხსნება დღეს ეროვნულ გალერეაში, რომელშიც წარმოადგენს გარკვეულწილად სინთეზ თანამედროვე ხელოვნებისა და ტრადიციული სამუზეუმო მიდგომის. ეს გახლავთ გამოფენა თანამედროვე ხელოვანების მიერ წარმოდგენილი მუზეუმი. Რამდენიმე თვის განმავლობაში გერმანელი, ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი თანამედროვე არტისტი ხელოვანი მუშაობდა მუზეუმში, ირჩევდა კოლექციებს, იღებდა ასე ვთქვათ ინსპირაციას და დღეს ამას წარმოადგენენ. Მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა ეს ყველასთვის, ერთი მხრივ რომ შევხედოთ მუზეუმს სხვა თვალით და მეორე მხრივ ნახოთ როგორ შეიძლება ნელ-ნელა შემოვიტანოთ თანამედროვე ხელოვნება მუზეუმში, რომელიც რა თქმა უნდა აუცილებელი. Ასე რომ გარკვეულწილად ესეთ გზავნილია იმისა, რომ ხელოვნება, მეცნიერება და ისტორია შეიძლება იყოს გადაჭაჭული. თან ეს საერთაშორისო პროექტი გახლავთ გოეთეს ინსტიტუტის მხარდაჭერით, ეს დიდი პროგრამა გახლავთ, რომელშიც ჩვენ მონაწილეობთ. საქართველოში არის გარკვეულად ცენტრი, სადაც ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მუზეუმების წარმომადგენლები ხვდებიან ერთმანეთს და ერთობლივ პროექტებს ამუშავებს. Ai rătit neba განსხვავებული წელს საქართველოს ეროვნული მუზეუმის ტრადიციული კვირაული. Მე ვიტყოდი, რომ ეს გამოფენა განსხვავებულია თავისთავად და მეორე მხრივ ეცეთ ჩვენ მუზეუმი, როგორც ყოველთვის არის ერთი მხრივ ტრადიციული და მეორე მხრივ შემოაქ ახალი და მე ვიტყოდი, ალბათ ამდენი საგანმანათლებლო პროგრამა არ ქონია, როგორც ახლა გვაქვს და ძალიან მრავალფეროვანია დაწყებული, როგორც დამოკიდებულება კულტურული მემკვიდრეობის მიმართ, რესტავრაცია როგორ ნააკეთო ბავშვობიდან, არქეოლოგია, თანამედროვე ხელოვნება, ისტორია, ასე რომ მე ვიტყოდი ეს არის ძარღვე და ჩვენ შევესწრებით, რომ ეს იყოს ყოველთვის ჩვენთვის მთავარი სტრატეგიის მთავარი ერთ-ერთი ელემენტი. Და სიახლე თანამედროვე ხელოვნებაც არის. რა თქმა უნდა, ეს თანამედროვე ხელოვნება არის აუცილებელი ელემენტი, რომ მისი შემოტანა მუზეუმში ხდება თანდათანობით. Ბევრი ნოვატორული წამოწყება იგეგმება წელს და ხორციელდება კიდევაც. Როგორც ვიცით, დღეს 15 მაისს მუზეუმის წლიური ანგარიში გამართება. Tu ar trebui 2013 წელს შეგვიძლია გადავხედოთ, აი რა სიტყვებით გასულ წელიწადზე რა გაკეთდა მუზეუმში, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. საერთოდ მუზეუმი ისე როგორც სხვა დაწესებულებები, ორი მიმართულებით არის, რაოდენობით და ხარისხით. შეიძლება შეფასდეს, ძალიან ბევრი გამოფენა იყო, ძალიან ბევრი ღონისძიება სხვადასხვა მიმართულებით. მე მაინც აღნიშნავდი სვანეთის მუზეუმს. სვანეთის მუზეუმი არის არა მარტო ჩვენთვის, მე ვიტყოდი მთლიანად საქართველოსთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი. გარდა იმისა, რომ მე მესმოდა ხარ, რომ კარგად აფასებენ მესტიის აეროპორტს, შემიძლია გითხრათ, რომ მესტიის მუზეუმი იკავებს ძალიან მნიშვნელოვან ადგილს და ყველაზე პრინციპული, რაც მესტიის
არის მუზეუმში. Მოხდა რომ აქ არის შერწყმული ზუსტად ეს თანამედროვე ტექნოლოგია წარმოდგენის. Ჩვენი კოლექციები არის საუკეთესო პირობებში და რა ძალიან პრინციპული ასევე აქ არის ორეთ ჩვენი უძველესი კულტურის ნიმუშები, ჩვენი ქრისტიანული კულტურის და ეს თემა იმისა თუ როგორი უნდა იყოს ბალანსი წმენასა და ცოდნა შორის, რელიგიასა და მეცნიერება შორის, მე ვფიქრობ სვანეთის მუზეუმში საუკეთესოდ არის ნაჩვენები და ეს არის გარკვეულწილად გზავნილი მომავლისკენ და ჩემთვის პირადად და ყველა ჩვენი თანამშრომლისთვის, ვინც მონაწილეობთ ამ პროცესში, ეს არის გარკვეულწილად ნაბიჯი და სტანდარტი, რომელსაც უნდა გაუკეთოთ. 2013 წლის ოქტომბერში სრულიად მსოფლიო საზოგადოება სამეცნიერო საზოგადოება ალაპარაკა აღმოჩენილი მეხუთე თავისქალის კვლევის შედეგებმა. ბატონო დავით, აი ამის შესახებ რას გვეტყვით? Დიდი გარდა იმისა, რომ მას ჰქონდა მართლა ძალიან დიდი საერთაშორისო გამოხმაურება, ის გრძელდება სხვათაშორის, აი ეს იყო მაშინ Science Magazine. Ძინა გვერდზე, საშორის ორი კვირის წინ კიდევ იყო ერთ ჩვენი სტატია იმავე ჟურნალში, უფრო თქვა როგორც დისკუსია. Ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ეს არ დამთავრებულა, ისტორია გრძელდება და გარდა იმისა, რომ ძალიან სასიამოვნოა იმის მოსმენა, რომ საქართველო არის წინა ხაზზე და მას არ აშუქებს სოფლიოს წამყვანეს საინფორმაციო საშუალებები, მნიშვნელოვანია ის, რომ ეს არის მეცნიერული კვლევის ცენტრი. Da, ჩვენ კვლევას ვაგრძელებთ, როგორც გათხრებს და ცალს დაგეგმილი გვაქვს უფრო ფართო მასშტაბის გათხრები, ამის გარდა ნამდვილ ინტერდისციპლინარულ კვლევას, ასე რომ მნიშვნელობა ამის პირველ რიგში არის მის განვითარებაში და მის მომავალში. Ჩვენთვის ცნობილია, რომ ცოტა ხნის წინ საქართველოს მუზეუმი გახდა ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მუზეუმის მიერ ინიცირებული გლობალური სამუზეუმო ქსელის ნაწილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. Ხო, მინდა სწორად გაიგოთ, რომ ეს არ არის თვითმიზანი და სნობიზმი, მარტო რომ სნობიზმი, რომ აი ამ სახელებთან ერთად თანამშრომლობ. Ჩვენი ამოცანა არის პირველი რიგის, რომ ჩვენი შევინარჩინოთ ჩვენი თვითყოფადობა, მაგრამ ვიყოთ გლობალური სისტემის ნაწილი. Და ეს არის ყველაფერში დამერწმუნეთ, ალბათ, ეს არის ეკონომიკაში, პოლიტიკაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში, ესევე არის ჩვენ სფეროში. Და დღევანდელი ტენდენცია, გლობალური ტენდენცია არის ახალი ქსელების და ალიანსების შექმნა. Როგორც სამხედრო სფეროში, პოლიტიკურ სფეროში და მეტროპოლიტენ მუზეუმმა გააკეთა სწორედ ინიცირება ახალი სისტემის, ახალი ჰორიზონტალური სისტემის. ცით არსებობს ორი მიმართ, არსებობს როდესაც ესეთი დიდი ბრენდები, როგორც არის მაგალითად გუგენჰაიმი გაიგიათ, ხო? გუგენჰაიმი არის ნიუ-იორკშიც, არის ბილბაოში, ლური არის პარიზში, დღეს არის აგრეთვე არაბულ ქვეყნებში, ხო? აბუ-დაბიში. Ანუ რაღაცა ხდება ფრანჩაიზინგი, ხო? მაგრამ ეს არის იმისთვის, რომ არ იყოს ბრენდის გაყიდვა, პირიქით ეს იყოს გაერთიანება. არ ვიცი ხომ რამდენად ზუსტად ახსენე, მაგრამ ეს გახდა ის, რომ მეტროპოლიტენ მუზეუმი და ვინც ყოფილა ნიუ-იორკში, დამერწმუნება, რომ ეს არის უპირობო ლიდერი მსოფლიოს ხელოვნების მუზეუმებს შორის, შექმნა ახალი ალიანსი, თანაბარი, რომელშიც არიან ის ქვეყნები, რომლებიც ახლა გამოდიან პირველ პლანს. ეს არის ჩინეთი, ეს არის ბრაზილია, მექსიკა, სინგაპური, იაპონია, არგენტინა, პერუ და მოხდით ჩვენ და პოლონეთი ამ სისტემაში. რას გვაძლევს ეს? გარდა იმისა, რომ მეტროპოლიტენ მუზეუმი მოგვცა საშუალება ყველა ამ ხელმძღვანას, ესე ქვია მას, გლობალურ მუზეუმთა ლიდერთა კოლოქვიუმი, გვენახა ის ყველაფერი შიგნიდან. ეს 10 დღის განმავლობაში თვითონ მეტროპოლიტენის უმაღლესი მენეჯმენტი მონაწილეობდა დირექტორის ჩათვლით ამ პროცესში. ჩვენ მოგვეცა საშუალება ამ 14-მა მუზეუმმა შექმნათ ახალი ჩვენი ქსელი. Ანუ საქართველომ დაიკავოს თავისი ადგილი არა მარტო თქვათ აქვე რეგიონალურ ცენტრში, არამედ აი იმ ქვეყნებშიც, რომლებიც კიდევ ერთხელ ვეთქვი, დღეს შემოდიან, იგივე ბრაზილია, ოკეანეთ, აი ეს არის ახალი საშუალება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უცებ გავხდით მართლა მეტროპოლიტენი და ვარებადი სისტემებისთვის შეიქმნა ეს. Არა, ეს არის იმის ჩვენება, რომ საქართველოს აქ ძალიან დიდი მემკვიდრეობა, იმ დრო კოლექციების გარეშე და არავინ არ არის ერთიანობა განაპირობა ჩვენ. Რა თქმა უნდა, კოლექციებმა და დავამატებ იმასაც, რომ ხედვა ჩვენ მივდივართ სწორი მიმართულებით. ეს არის ეს აღიარება, ეს იყო არ ვიცი ალბათ ნახეთ ნიუ-იორკ ტაიმში, იყო არტელიში, ეს ნაჩვენებია, ეს არის, რომ ეს არის ტენდენცია და კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, რატო ჭირდება ჩვენ მუზეუმები.
ჩვენ ვართ ძალიან დიდი მემკვიდრეობის ქვეყანა და ჩვენ გვაქვს საშუალება იმისა, რომ ვიყოთ გლობალური პროცესების ნაწილი. Დიდებულია. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო დავით, რომ წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სწორედ დღეიდან იწყება საქართველოს ეროვნული მუზეუმის ტრადიციული კვირეული, რომელიც 19 მაისის ჩათვლით გასტანს და რომელიც მუზეუმების საერთაშორისო დღეს ეძღვნება და დრო არის უკვე პოლიტიკური სიახლეების შესახებაც შევიტყოთ.